ვაგრძელებთ ინტერპარტიულ შეხვედრებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. შეხვედრა ქონდა ქუთაისში, ქონდა ზუგდიდში, გვაქვს ბათუმში, გვექნება სხვადასხვა ქალაქებში. ხვდებით მოსახლეობას და უხსნით, ამხელა საფრთხეა რუსული კანონი და როგორც ცდილობს ხელისუფლება ევროკავშირზე, თქვას უარი უნდა ესმოდეს საქართველოს მოქალაქეს, რომ პრობლემა შეექმნება კანდიდატის სტატუსსაც, პრობლემა ექმნება ვიზა ლიბერალიზაციასაც, ზოგადად პრობლემა ეს ქვეყნის ეკონომიკისთვის და პირდაპირ ეკონომიკურ ბლოკადას ნიშნავს, რასაც რუსული ხელისუფლება აკეთებს. ამიტომ უმნიშვნელოვანესია თითოეული საქართველოს მოქალაქის აქტიურობა არა რუსულ კანონს, და მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ქართველმა თავისი ენერგია მოახმაროს აი ამ კანონის წინააღმდეგ ბრძოლას, იმიტომ რომ ჩვენ გვაკარგინებენ ჩვენი შვილების მომავალს. უარს ამბობენ ევროკავშირზე. ევროკავშირზე უარის თქმა ნიშნავს კიდე უფრო მეტგაჭირვებას, ეკონომიკურ სიდუხჭირეს, ეკონომიკურ ბლოკადას, და რაც ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებისთვის. ისტორიულ არჩევანზე უარის თქმას, რასაც ცხადია ქართული ხალხი არაპირებს რომ შეეგუოს. ყველას გიპასუხებს. 28 აპრილს მოკლედ აპირებს შეკრებას და მოკლედ რა მოხდება ამ შეკრებაზე, რამდენი ადამიანი გავა და რა იქნება მთავარი მოთხოვნები და მთავარი მესეჯები. პროტესტი აუცილებლად გაგრძელდება, ეს იქნება მათ შორის 28-ში. მნიშვნელოვანია ყველა ადამიანის ჩართულობა. ხა ივანიშვილი ფიქრობს, რომ იქ რაღაცა თავებს გადათვლის, ამდენი არიან, იმდენი არიან. პულტები უნდა გადავდოთ, ტელევიზორები უნდა გამოვთოთ და უნდა გვესმოდეს, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქის ადგილი არის რუსთაველზე 28-ში, იმისთვის რომ საკუთარი აზრი დააფიქსიროს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალა ხალხშია, ძალა ერთობაშია და ძალა ევროპაშია და ჩვენ საბოლოო ჯამში აუცილებლად ქართული ხალხის საკეთილდღეოდ გავიმარჯვებთ. რეზოლუციაზე უნდა კითხოთ, ეხება გამჭრალობის შესახებ კანონპროექტს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ ჩაიწერა LGBT პროპაგანდას სააკაშვილის შეწყალება და ივანიშვილის სანქცირება? საუბარი ეხებოდა რუსულ კანონს და ჩვენმა პარტნიორებმა, ხა გერმანიის კანცლერმა ღია თქვა, რომ ეს პრობლემაა. ევროკავშირის ელჩმა საქართველოსში ღია თქვა, რომ ეს ხელშეუშლის საქართველოს ევროინტეგრაციას. პირდაპირ თქვა შარლ მიშელმა, ასევე საუბრობს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, რომ საქართველოს დემოკრატიისთვის პრობლემაა. ნუ ამ კანონს ეხა ვინც აკეთებს, ეს არის კობახიძე, ივანიშვილი, პესკოვი, მედვედევი, ლავროვი და შესაბამისად ის ხალხი, ვისაც ვინც საქართველოს ტრები არიან, არ ვიცი, ნებით უნებლია საქართველოს ხელისუფლება რუსულ კამპანიაშია ჩართული, ხო? ეხლა მე მაქვს ჩემი წარმოდგენლები, რომ ამას მიზანმიმართულად აკეთებენ და შესაბამისად უკვე განცხადებები ითარგმნა რეზოლუციაში. რეზოლუცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სახელმწიფოებრიობას ემუქრება საფრთხე და საქართველოს ევროპულ არჩევანს ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება აყენებს ეჩქეშს. ამიტომ უმნიშვნელოვანესია ამ რუსული კანონის უკან გატანა და უბრალოდ 7-9 თვე არჩევნებამდე დარჩენილი თუ ისტერიკა არა აქვთ, თუ უბრალოდ არ ვიცი, შიშები არ აქვთ და დავალება არ აქვთ, მოითვინონ 5 თვე და მისცენ ხალხს შესაძლებლობა ხალხმა გადაწყვიტოს. არაფერი არ მოხდება ამ 5 თვეში, თუ უბრალოდ ვალდებულნი არ არიან და თუ ლავროვის, პესკოვის და მედვედევის და პუტინის დავალებას არ ასრულებენ. დამშვიდნენ, დაწმარდნენ, ნუ არიან პროვოკატორები, ნუ უნდათ არეულობა, ნუ ქმნიან ქაოს. 5 თვეა არჩევნებამდე, 7-9 მიცენ ქართულ ხალხს შესაძლებლობა ქართულმა ხალხმა გადაწყვიტოს როგორ ქვეყანაში სურს ცხოვრება. აი კიდე, როდესაც ხალხზე უბნებით, რომ ვიზა შეგვიჭერდება, ვიზა ლიბერალიზაცია ერთხელ ახსენეთ, ასევე მოლაპარაკებები აღარ გაგრძელდება, რის საფუძველზე ამბობთ მსგავსი რამ ჩანაწერში არ არის? ღია საუბრობს ჩვენი პარტნიორები, რომ ეს არის პრობლემა. ნუ თქვენ გინდათ მესმის, რომ ფაქტი დადგეს და საქართველო თქვენ ესე იგი სანამ ჭაობში არ დაინახავთ ამ ქვეყანას, წაქცეულს და დაჩოქებულს არ დაინახავთ, მანამდე იძახით აბა როდის იქნება, აბა როგორ, ეხა უკასრავად არ დავაჩოქებინებთ ამ ქვეყანას და არ ჩავაბარებთ არც ივანიშვილს და არ ვიცენ ჩვენი შვილების ბედით ითამაშოს ამ ხელისუფლებამ. ამიტომ გესმოდეთ რომ საქართველოს საფრთხე ემუქრება როგორც ეკონომიკური მიმართულებით და ეკონომიკური ბლოკადა. თქვენ გესმით, რომ დასავლეთთან ასეთი საუბრით შესაძლოა ლარი უბრალოდ კუპონი გახდეს? გესმით თქვენ? თქვენ ხელფასი რაც გაქვთ აღარ გეყოფათ, არა ქაღალდები დაგჩებათ ხალხო ხელში, ჯერ არ გაქვთ, ძვლივს ინახავთ ოჯახებს. ისეთი გაჭირვება ამ ქვეყანაში, ისეთი ინფლაცია, ისეთი გაძვირებულია ცხოვრება და კუპონი შექჩებათ ხელში. უნდა გესმოდეთ აქ თქვენ სანამ ლაპარაკობთ. მე გესაუბრებით კონკრეტული განცხადებების და რეზოლუციების საფუძველზე. შესაბამისად, შავი თეთრზე წერია კონკრეტული საფრთხეების შესახებ. მესმის თქვენ არ გინდათ ეს საფრთხეები გაიგოთ, იმიტომ რომ გინდათ
პრობლემა კონდეს ჩვენს ქვეყანას. გინდათ რომ საბოლოო ჯამში ეს ქვეყანა რუსეთის გუბერნია გახდეს. ჩვენ არ მივცვენთ ამ შესაძლებლობას ხელისუფლებას. და ესევე ოპოზიციის გაერთიანებულ განცხადებაში წერია რომ აქციის მოსვენის პარალელურად გეგმავთ წინააღმდეგობის გაწევას. რა ზგულის მოთ აი რა გზების გეგმავთ? ვისაუბრო მე მგონი ამ თემაზე. არა, მოსმენის პარალელურად რო იგეგმება კონკრეტულად 28-ზე კითხეს და მოსმენა როგორც იცი 29-ში აღარ არის. 28-დან დაკავშირებით იყოს. და მოსმენის პარალელურად იგეგმება თუ არა წინააღმდეგობა და რა იგულისხმება ამაში განცხადებაშია ნათქვამი. იცით რა არის. თუ ვინმე წევს წინააღმდეგობას, თუ ვინმე არის პროვოკატორი, თუ ვინმე ქმნის არეულობას, ეს არის ივანიშვილის ხელისუფლება, რომელმაც ეს კანონი შემოიტანა. ნახეთ, მთელი 6 წლის განმავლობაში ვსაუბრობთ გაზრდილ ფასებზე, გაზრდილ საწავის ფასზე, უმუშევრობაზე, დაბალანაზღაურებაზე, ემიგრაციაზე და თუ ვინმე ამ ქვეყანაში პროვოკატორი და წინააღმდეგობრივი, ეს არის ხელისუფლება, რომელიც ხელების გადაგრეხვით, სპეცრაზმით, ბავშვების დევნით, ქუჩაში და ცემით ცდილობს ამ კანონის გატანას, რომელიც კანონის დედამიწის ზურგზე არ ეხება არავის პოზიტიურად. ეს ჩემზე უკეთ გესმით თქვენ, მესმის რომ კონკრეტული ასე დავალება გქონდა კონკრეტულ კითხვასთან დაკავშირებით, მაგრამ კარგად გესმით რომ თუ ვინმე ამ ქვეყანაში პროვოკატორი, მოძალადე, ეს არის ხელისუფლება, თუ არა და მარტივ რამეს ვამბობ. პარლამენტში ვთქვით, კიდე გავიმეორებ თქვენთან, 5 თვე არჩევნამდე დარჩენილი 7-დან წნარად ადამიანებს, საქართველოს მოქალაქეებს მისცენ უფლება გადაწყვიტონ როგორ ქვეყანაში უნდა ცხოვრონ. ამავე განცხადებაში ასევე მიდის ბულინგი და შეურაცხყოფა იმ ადამიანებზე, ვინც 29 აპრილის აქციაზე, ოცნების აქციაზე აპირებს გასვლას. რატო ესეც როგორ? იცით რამე რა გკითხოთ? შოთა არველაძე მთქვა რომ ეს კანონი არისო რუსული, ანუ შოთა არველაძე აბულინგებს ხალხს? ილია თოპურიამ თქვა რომ სპეცრაზმმა უკაცრავად რასაც მეკითხე მე პასუხობ და მოისმინე ჩემ პასუხი მესმის არ მოგწონთ. ილია თოპურიამ რომ თქვა რომ სპეცრაზმელები რომ ცემენ ეს ცუდია და რუსული კანონი ცუდია და ეს ახალგაზრდები ამ პოლიციელების ოჯახის წევრებისთვისაც იბრძვიან, ანუ პოზიციას რომ ვაფიქსირებთ რომ ეს არის ასე ვთქვათ ანტისახელმწიფოებრივი ეს ბულინგია? შოთა არველაძე, ქოჩორაშვილი, ილია თოფურია, ამ სახიობები, მოცეკვავეები, არ ვიცი ახლა თქვენ თუ გინდათ რომ თქვათ რომ ყველა ვინმეს აბულინგებს და მაშინ თუ მთელი სამყარო არის ივანიშვილის და ყობახიძის წინააღმდეგ და ასეა რეალობაში, მოდი მაშინ გაეშვან ხელისუფლებას, დაანებონ თავი და ხალხს მისცენ შესაძლებლობა გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის მშენებლობა. აცალონ ხალხს შვიდად ცხოვრების შესაძლებლობა და უფლება მისცენ. ნუ ურევენ და ნუ უნდა დაძაბულობა ამ ქვეყანაში. ანუ ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზეა. და რამდენად რეალურია ეს საფრთხე და და პროცედურები უნდა გაიარონ ევროკავშირში. ეს საფრთხე არსებობს, თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ ევროკავშირში არ არსებობს ქვეყანა ლიდერი, რომელიც ამბობს, რომ ეს კანონი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიისთვის არის კარგი და სწორი და მისაღები. გერმანიის კანცლერიდან დაწყებული, საფრანგეთის გაგრძელებული, არ ვიცი, პოლონეთი, ესტონეთი, ყველა კითხულობს ამ კანონს რომ ეს არის რუსული და ცუდი. მარტო ყობახიძე, დინარაძე, პესკოვი და ლავროვი კითხულობენ კარგად. ამიტომ უნდა გესმოდეს რომ დიახ საფრთხე ემუქრება ვიზა ლიბერალიზაციას, დიახ საფრთხე ემუქრება კანდიდატის სტატუსს, დიახ საფრთხე ემუქრება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. ახლა არ ვიცი, ამაზე არტიკულირებენ, საუბრობენ, განცხადებებს აკეთებენ და რეზოლუციებს იღებენ და თუ ვინმეს მოლოდინი აქვს რომ მანდამაი წაქცეული საქართველო უნდა ნახოს, ვერ ეღირსებიან, არ იქნება ასე, იმიტომ რომ ივანიშვილს ამ ქვეყანას არ დაუთმო. და საზოგადოებრივმა მომწერა სააკაშვილის გათავისუფლებას რო ეთხოვენ ევროპარლამენტარები, ამით რა გზავნის რუსეთიან? რატომ არ უნდა იყოს სააკაშვილი თავისუფალი? უკაცრავად, მაგრამ კლანის მოსამართლეებმა ხომ არ გადაწყვეტეს მისი საქმე, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა დაასანქცირა და ამ კლანის მოსამართლეების მიერ გასამართლებული მესამე პრეზიდენტი ციხეში რატომ უნდა იყოს? ან თქვენ მითხარით კიდევ ერთი დასავლელი ლიდერი სოფლიოში, რომელიც ამბობს რომ სააკაშვილი სამართლიანად ძის ციხეში, ყველა ამბობს რომ ეს არის პოლიტიკური პატიმარი. ჩემო ძვირფასებო, რუსული კანონის არ იყოს სააკაშვილის პატიმრობასთან მიმართებაშიც ვერ ნახავთ ვერცეთ პარტნიორს, რომელიც ამბობს რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ეს არის ივანიშვილის გადაწყვეტილება, ივანიშვილის დავალებით ძის პრეზიდენტ სააკაშვილის ციხეში და ცხადია ივანიშვილს ეს დავალება აქვს რუსეთიდან. ამიტომ საზოგადოებამ ძალიან კარგად ამ დროის განმავლობაში შეძლო ანალიტიკურად ამ ყველაფრის გარჩევა. შესაბამისად მნიშვნელოვანია სააკაშვილის თავისუფლება და თუ არ ეშინია ბიძინა ივანიშვილს, თუ არ ეშინია ბიძინა ივანიშვილს, მისცენ სააკაშვილის შესაძლებლობა შეხვდეს მის ხალხს და ხალხმა გადაწყვიტოს როგორი ხელისუფლება უნდა, როგორ წარმოგვიდგენიათ მთავარი ოპოზიციონერი ლიდერი ციხეში. ამ დროს რაღაცა რუსული კანონი დადგაბნილი, რომელიც მხოლოდ რუსების ინტერესში შედის, ანტისახელმწიფოებრივი კანონი შემოვა სპეცრაზმელებით გარშემორტმული ბავშვებს ცემენ ქუჩებში და ამ დროს ესე იგი აბა ოპოზიციონერი ლიდერი ციხეში ბიძინა გარეთ
გაყალბების 1000 მექანიზმი, ეს არ არის ისტორია, ეს არ არის დემოკრატია. დემოკრატია ნიშნავს ხალხის მართლობას, ხალხის მართლობა ნიშნავს იმას, რომ ხალხს უნდა მისცენ შესაძლებლობა გადაწყვიტონ, როგორი ქვეყანა უნდა და როგორი პოლიტიკური კონფიგურაცია ამ ქვეყანაში. და რეზოლუციაში LGBT პროპაგანდაზეც არის ჩანაწერი, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა შეჩერდეს, თქვენი პოზიცია ამაზე როგორია? ჩემთვის მნიშვნელოვანია ხელისუფლებას მართლა რომ აინტერესებდეს საქართველოსი დემოგრაფიული პრობლემები. უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში 20000-ით ნაკლები ბავშვი იბადება. საქართველოში ქართულ ოჯახს პრობლემა აქვს, იმიტომ რომ შვილები დედების გარეშე იზრდებიან. ეს არის ქართული ოჯახის პრობლემა, ყოველდღიური. არ ვიცი, შვილები დედების გარეშე იზრდებიან. დედებს უწევთ გადახვეწა სხვაგან სხვა ქვეყანაში და წლების შვილებს ვერ ნახულობენ. მამები ვერ ნახულობენ შვილებს. ეს არის ყოველდღიური პრობლემა ჩვენი ქართული ოჯახების და ჩვენ გვინდა საქართველოში ქართული ძლიერი ოჯახი და ეს ვერ იქნება ეკონომიკის გარეშე. ეს ვერ იქნება თუ ჩვენი ხალხი ემიგრაციაში გაიქცევა. ამიტომ თუ მართლა სურს ხელისუფლებას ამ თემასთან დაკავშირებით დისკუსია, მზად ვართ ვისაუბროთ, რომ არის დემოგრაფიული პრობლემები. მზად ვართ ვისაუბროთ, რომ ემიგრაციაში გარბის ხალხი. წარმოუდგენელია თქვენს მე გპასუხობთ. ძლიერი ქართული ოჯახი როგორ უნდა იყოს ამ ქვეყანაში, თუ დედა мама გაქცეულია ქვეყნიდან და საკუთარ შვილს წლები ვერ ნახულობს. ეს არის რეალური პრობლემა. ეს არის მთავარი პრობლემა ამ ქვეყანაში. ამიტომ თქვენც დარწმუნებული ვართ, თქვენს სანათესაოში, თქვენს ოჯახებში მეგობრებს ძალიან ბევრი ემიგრანტი ყავდა, ძალიან ბევრი დაქალი მეგობარი და ახლობელი ყავს, რომლის დედა, мама, დეი და ბიძა წასულია ამ ქვეყნიდან. ეს არის რეალური პრობლემა ამ ქვეყანაში. და მესამე კითხვა მომწერა, თქვენს გეგმებზე, ოპოზიციის გეგმებზე უპასუხეთ, თუმცა კიდე თუ იყვით მასშტაბად წინააღმდეგობის გაგზავნა. თელავის საკრებულოს ქართული ოცნების წევრმა ცოტახნის წინ განაცხადა, რომ გაიწვიეთ ეს კანონი. უკან ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ქართულ ოცნებაში ყველა დაიწყო? მივესალმები ყველა ასეთ გადაწყვეტილებას და განცხადებას და უნდა გვესმოდეს, რომ ახლა ქვების მოღერების დრო ერთმანეთს მიმართ არ არის. იმიტომ რომ ეს არის ეროვნული სახელმწიფოებრივი საკითხი და არა პარტიული. ცხადია ქართული ოცნების მომხრეებს, წევრებსაც ესმით, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის დაზიანება. ამიტომ მნიშვნელოვანია ასეთი პასუხისმგებლიანი განცხადება, რაც თელავის საკრებულოში გაკეთა. მივესალმები ამ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნება გვაქვს, ხო, ის სხვა პარტიაშია, სხვა პარტიის კომისიის თავმჯდომარეა, მართლ პარტიას წარმოადგენს, აბსოლუტურად ლოგიკური, სწორი და სახელმწიფოებრივი პოზიცია აქვს ამ კანონთან დაკავშირებით. ამიტომ ყველას უნდა ესმოდეს, რომ ახლა წდება ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი შვილების მომავლის ბედი, მნიშვნელოვანია საკუთარი აზრი ხმამაღლა დააფიქსირონ.